ვაგრძელებთ გადაცემას ისევ სკოლის ირგვლივ ტრიალებთ და ახლა ჩვენ ვისაუბრებთ ძალიან აქტუალურ თემაზე, თუ როგორ უნდა შევურჩიოთ ჩვენ შვილებს სასკოლო ჩანთა, რომლის ტარებაც მათ მოუწევთ. მძიმე ჩანთები საათობით მჯდომარე პოზიცია, ზედმეტი დატვირთვა, ეს ყველაფერი გავლენას ახდენს მოზამთრების ჯანმრთელობას და შესაძლოა თავი იჩინოს ხერხემლის პრობლემებმა, რომელთა გამოსწორებაც შემდგომში უკვე სამწუხაროდ რთული ხდება ხოლმე. გეთახვები გიორგი, სწორედ მძიმე ჩანთის ტარება ხშირად შეიძლება ხელი შეუწყოს, თქვათ, სკოლიოზის განვითარებას, ხერხემლის სხვადასხვა პრობლემებს, ზურგის ტკივილს, სიზარმოვან პათოლოგიას, ძვალსახსროვან პათოლოგიას და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მონიტორინგი გაუწიოთ, თქვათ, სკოლის ჩანთას ყოველთვის ეს პრობლემა. რა თქმა უნდა, ჩალაგების პროცესში აუცილებელია, რომ ყურადღება მივაქციოთ. შეთან მინდა შეკითხვა დაგისვა, ჩვენ ბიჭებს 5 კლასს რო ამთავრებდით თუ 4 კლასს, მერე გქონდა ხოლმე ეგრეთ წოდებული პატარა ჩანთები, პაპკებს რო ვეძახდით და აი პაპკით რო წავედი პირველად სკოლაში, მახსოვს ძალიან ბედნიერი ვიყავი და მერე ეს პაპკა რო იკეცებოდა და ხელის გასაყრელი იყო და მარტო რვეულები როიდო ხო რაღაც ეს ბიჭობის ერთ-ერთი დამადასტურებელი ჩანთა იყო ეს პაპკა, შენი გამოცდილება როგორი იყო? ჩემი გამოცდილებაც ეგეთი იყო, რაღაცას რომ მიდიოდით პაპკაცსაც უფრო მარტივად ისწრებდი ხოლმე და ხო, ძალიან საინტერესო იყო აი ეგ გადასვლაც რეალურად ხო, სხვა ეტაპი არის ხო, სხვა მასწავლებლები, სხვა საგნები და ასე შემდეგ. მე სიმართლე რო გითხრათ არ მიყვარდა საერთოდ ჩანთის ტარება და მე რჩივნა ხოლმე ჩანთის გარეშე წავსული ყავი სკოლაში. არც მოვიდა და არც. აი იცი რატო? იმიტომ რომ როცა ჩანთა მრჩებოდა სახლში, ყოველთვის მერხთან ისა დაფასთან ვიდექი და შესაბამისად მგონია ბევრად უფრო მოწონდა. ანუ თავიდანვე მოსწონდა აუდიტორიის წინაშე. ამიტომ ხშირად ვტოვებდით. ძალიან მნიშვნელოვანი არის მოკლედ სკოლის წასვლის წინ სამი ისეთი ძირითად ასპექტზე გავამახვილოთ. ყურადღება, ეს არის სწორი ჩანთა, ეს არის ჯდომის პოზა და რა თქმა უნდა ფიზიკური აქტივობა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის თუნდაც გაკვეთილიდან გაკვეთილამდე შესვენების დროს. ამ ძალიან საჭირო თემაზე სასაუბროდ დღეს სტუდიაში მოვიწვიეთ კლინიკა სიმეტრიას ექიმი, ნევროლოგი მაკა ხაჩიძე. გამარჯობა. რატომ არის ახალი სასწავლო წელი, ესეთი კრიტიკული პერიოდი ბავშვისთვის? ახალი სასწავლო წელი დაკავშირებული არის რეჟიმის მკვეთრ ცვლილებასთან ბავშვისთვის, ვინაიდან ზაფხულში, როდესაც თავისუფალი, აქტივობით მდიდარი პერიოდი არის, უცებ გადადის სტატიკურ ხანგრძლივ მჯდომარე პოზიციაში ბავშვი და ეს პირდაპირ კავშირში არის უკვე მის ზრდა განვითარებასთან. ამას რა თქმა უნდა ემატება, როგორც უკვე თქვენ ახსენეთ, მძიმე ჩანთები, რომელიც სამწუხაროდ წლიდან წლამდე რატომღაც უფრო და უფრო მძიმდება ეს ჩანთები და განსაკუთრებით თუ ჩანთა ამასთანავე არის არასწორად შერჩეული, აუცილებლად ახდენს გავლენას ბავშვის ხერხემალზე, შესაძლებელია ტკივილიც კი გამოიწვიოს და რაც მთავარია დეფორმაციები გამოიწვიოს ხერხემლის ან ტანადობის დარღვევა. ფიზიკური აქტივობის ნაკლებობა თავის მხრივ რა თქმა უნდა იწვევს კუნთოვან დისბალანსს, ტონუსის დაქვეითებას და ესეც თავის მხრივ ხელს უწყობს და საკმაოდ ნიადაგს ამზადებს იმისათვის, რომ ჩამოყალიბდეს სხვადასხვა ტანადობის დარღვევა. შეიძლება იყოს წარმოდგენილი მარტივი მხრების ასიმეტრიიდან, ან იყოს ფრთისებური ბეჭების სინდრომი, ან კიდევ უფრო რთული შემთხვევების სკოლიოზი, კიფოზი ჩამოყალიბდეს. აი ეს პირველი ნიშნები რა არის, მაკა, რომელსაც ყურადღება უნდა მიაქციონ მშობლებმა აუცილებლად. მშობლის ჩართვა არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ პროცესში და უნდა მივაქციოთ პირველ რიგში ყურადღება თვითონ ბავშვის ტანადობას. როგორ ზის მოზარდი ძალიან მნიშვნელოვანი არის. უჭირს თუ არა ზურგის გამართვა, ხომ არ აქვს ასიმეტრიები. ზოგჯერ ეს ასიმეტრიები იმდენად თვალხილული არის, რომ აი ტანსაცმელიც კი არასწორად დგება ხოლმე მოზარდის ტანზე, ანუ ერთი მხარე შეიძლება ჩამოშობილი იყოს. თუმცა მოზარდის სხეულის დათვალიერება ჯობია ტანსაცმლის გარეშე მოხდეს ზედატანის გახდენ მდგომარეობაში, შეფასდეს აუცილებლად მხრების დგომა, მინჯის ფრთების დგომა და უნდა ინახოს ასევე ხომ არ არის ბრტყელი ტერფიც, იმიტომ რომ სიარულის მანერაზეც გავლენას ახდენს ხოლმე ეს მდგომარეობა. სკოლაშიც უნდა მიექცეს ყურადღება ფიზიკურ აქტივობას, რომ აი მთელი დღის განმავლობაში მოზარდი თუნდაც გაკვეთილებს შორის შესვენების პერიოდში არ იჯდეს, გაიარგა, მოიაროს რაღაც პატარა გაწეუვითი ვარჯიშები შეიძლება გაკეთდეს, რომ გაუადვილდეს მას ეს პროცესი მთელი დღის განმავლობაში. თუმცა დღესდღეობით
იგივე გაჯეტებთან მიმართებაში შესაძლებელია უკვე სკოლამდელ ბავშვთანაც ჰქონდეს აღნიშნული პრობლემები თავიდან ესე ვთქვათ ქცევებიდან გამომდინარე. ამ დროს მაშინ როდესაც უკვე სკოლაში შედის ბავშვი რამდენად მნიშვნელოვანი არის აი მასწავლებლის თვალი ამ კუთხით, როგორ ზის ბავშვი და ის აწვდის შემდგომში ვთქვათ მშობელს ინფორმაციას, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში მშობლები ამას არ აქცევენ ესე დიდად ყურადღებას და თუ უკვე არის სკოლიოზი, აი ამ შემთხვევაში რას უნდა მიაქციოს? კი ბატონო, 21 საუკუნეში გაახალგაზრდა ეს ყველაფერი და აი ბაღის ასაკის ბავშვებშიც უკვე შესამჩნევი არის, იმიტომ რომ ფიზიკური აქტივობა აშკარად ნაკლები აქვს ამ ბავშვებს. ჩვენს ბავშვობაში, როდესაც სულ გარეთ ვიყავით, თამაშობდით სამწუხაროდ ეს პროცესი ამ ბავშვებთან არ არის. და ძალიან მარტივად ხდება სწორედ ამ კუნთოვანი კორსეტის მოდუნება და ვიზუალურად შესამჩნევია ხოლმე. მასწავლებელიც ძალიან მარტივად შეამჩნევს ამას, რომ ბავშვი ვერ ზის სწორად, ვერ იკავებს ზურგს სწორად და არის მოხრილი. და ეს მოხრილობა უკვე არის პირველი ნიშანი იმისა, რომ უნდა მივაქციოთ ყურადღება, იმიტომ რომ როდესაც სკოლაში შევა და იქ კიდევ უფრო მეტად სტატიკური პოზა მოუწევს, უფრო მეტად გართულდება და გაღრმავდება ეს პროცესი და უმართავი სკოლიოზის შემთხვევაში უკვე თან ახლავს ქრონიკული ტკივილებიც კი და უფრო რთულ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, სასუნთქი სისტემის და გულსისრწყე სისტემის პრობლემებსაც იწვევს ეს დაავადება, ამიტომ ესე ხელწამოსაკრავი ნამდვილად არის. მაგრამ რა რეკომენდაციები შეიძლება მივცეთ თქვათ მშობლებს ერთის მხრივ რომ რატომ არის მნიშვნელოვანი რომ სწორედ ნაადრევ ეტაპზე დაიწყონ მკურნალობა და არ დაელოდონ და არ თქვან რომ ეს გაივლის რა მოხდა ცოტა ერთი მხარე აწეული აქ რომ მოდის მაგრამ რა მოხდა ეს მეერე გაასწორებს თვითონ და გაივლის და მეორეს მხრივ რომ საერთოდ პრევენცია მოახდინონ ამ პრობლემის ზოგადად პრევენცია ნებისმიერი დაავადებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და ადრეულ ეტაპზე დაავადების შემჩნევა, აღმოჩენა, დიაგნოსტიკა და შემდგომ მკურნალობა, რა თქმა უნდა, უფრო კარგ შედეგებს დებს, ვიდრე შორსწასრულ შემთხვევებში. ბავშვებშიც ასე არის, ამ ძველსახსროვანი სისტემის შემთხვევაშიც და ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ ზოგადად სანამ სკოლაში წავა ბავშვი, მანამდე შეფასდეს მისი მდგომარეობა, რამდენად მზად არის ეს ბავშვი ესეთი სტატიკური პოზისთვის. თვითონ ჩანთის წონა ძალიან მნიშვნელოვანი არის და არ უნდა აღემატებოდეს ბავშვის სხეულის მასის 10-12% დაახლოებით. ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თვითონ საწერმაგიდას, როგორც გარემოში მუშაობს ბავშვი, სინათლის და სამუშაო ეკრანის განთავსებასაც მნიშვნელობა აქვს. სკამს, რომელსაც აუცილებლად უნდა ჰქონდეს საზურგე. ამიტომ აი ეს პერიოდი არ უნდა გამოგვეპაროს, რომ სწორად გავიაროთ და სწორად მოხდეს მოზარდის ჩონჩხის და კუნთოვანი სისტემის ჩამოყალიბება. თქვენი კლინიკური შემთხვევიდან შეგეძლიათ მოგვიყვანოთ ერთი რთული სამედიცინო შემთხვევა, რომელსაც მკურნალობდით და სადაც დადებითი შედეგი მიიღეთ და რა შემთხვევასთან ჰქონდა საქმე? სამწუხაროდ მომართვიანობა ამ კუთხით გაიზარდა სწორედ აი ამ გაჯეტებთან დაკავშირებით და ძალიან ბევრი ბავშვი არის კიფოსკოლიოზისკენ მიდრეკილი უკვე. დაახლოებით აი 12-13 წლის ასაკში ეს პრობლემა ძალიან მარტივად სამართავი არის, იმიტომ რომ ბავშვთა კუნთოვანი სისტემა ძალიან ადვილად ექვემდებარება აი ამ დისფუნქციის აღმოფხვრას, ტონუს როდესაც დაქვეითებული არის კუნთებში, ჩვენი მეთოდის მიხედვით უკვე ძალიან მარტივად აღდგება და ვიზუალური ეფექტი იმდენად თვალნათლივი არის, რომ დაწყებამდე და გადაღებული ფოტო ბავშვის და კურნალობის კურსის დასრულების შემდგომ აი კურსი რამდენ ხანს გრძელდება დაახლოებით თუ ინდივიდუალური ინდივიდუალური არის ძირითადად, მაგრამ ერთი კურსის ხანგრძლივობა არის 3 კვირა, ანუ 10 ვარჯიში არის და მასაჟი და კვირაში 3ჯერ დადის მოზარდი ჩვენთან. აი როცა მკურნალობაზე ვსაუბრობთ ხომ, ანუ რეგიონებში რა სიტუაცია და რეგიონებში თუ გაქვთ თქვენ ფილიალები, სადაც რეგიონში მსწავლები ბავშვები მაგრამ მოგაკითხონ. სიმეტრია საქართველოში აქვს 3 ფილიალი, 4 ბოდიში, 2 არის თბილისში წარმოდგენილი, 1 ქუთაისში და 1 კიდევ ბათუმში. შესაბამისად, აი ამ რეგიონებსაც მოვიცავთ, რა თქმა უნდა. ასევე თვითონ ქსელი საერთაშორისო არის უკრაინული ცენტრია და აქვს სხვა ქვეყნებშიც, რა თქმა უნდა, ფილიალები, თვითონ უკრაინაშიც არის ყაზახეთში, გაერთიანებულ არაბთა ემირატებშიც გვაქვს ფილიალი, ამიტომ საკმაოდ ისეთი მეთოდი არის წარმატებული და ძალიან კარგი შედეგებით. ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად დიდი მოცულობის მოსახლეობა მოვიცვათ და ბოლო შეკითხვით მინდა მოგაბართოთ, იმიტომ რომ თუ რაღაც ისე არ მიდის ბავშვის ფიზიკურ განვითარებაში, ეს ამის დეტექცია უნდა მოახდინოს მშობელმა, ხომ?
მშობელი შეიძლება არ იყოს პროფესიონალი და ვერ მიხვდეს და გამოეპაროს რაღაც. თხომ არ გაქვთ რაიმე ტიპის შეთავაზება ახლა სასწავლო წლის დაწყებისთვის, რომ ადამიანები მოვიდნენ, მოიყვანონ თავიანთი შვილები, რომ რაღაცა ტიპის სკრინინგული კვლევები ჩაიტარონ, რომ შეაფასონ მათი განვითარება მოზარდების. დიახ, აი ნახეთ, თუ ატყობთ თქვენს მოზარდს, რომ აქვს გარკვეული ტანადობის დარღვევა, ან უბრალოდ ადვილად იღლება, ან ჩივილები აქვს, ტკივილი აქვს, დისკომფორტი აქვს, შესაძლებელია უბრალოდ სიარულის მანერა არ მოგწონთ, ან არასწორი მჯდომარე პოზა აქვთ, ან თუნდაც უბრალოდ გაინტერესებთ როგორ ვითარდება, ხო? მისი ძველსახსროვანი სისტემა შეგიძლიათ მოიყვანოთ ჩვენთან. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ხდება კონსულტაცია სპეციალისტთან, ფასდება ვიზუალურად ჯერ მოზარდი, შემდგომ უკვე მანუალურ კუნთოვანი შემოწმება ტარდება კონკრეტულად იმ კუნთებისა, რომელიც მნიშვნელოვანი არის ზრდა განვითარების სწორად ჩამოყალიბებისათვის და აი ამ შედეგების შედეგად უკვე დგება ინდივიდუალური სამკურნალო გეგმა და ერთვება პროცესში უკვე ექიმი რეაბილიტოლოგი, რომელიც მუშაობს უშუალოდ ბავშვთან. პირველი კონსულტაცია ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დიაგნოზი სწორად იყოს დასმული, რომ შემდგომ გეგმა იყოს სწორად გაწერილი. თუ საჭირო არის, ასევე ვთავთ ინსტრუმენტულ გამოკვლევასაც, რენტგენოლოგიურ. ახლა რამე შეთავაზება გაქვთ სასწავლო წლის დაწყებისთვის? ახლა ბავშვებისთვის, რა თქმა უნდა, შეთავაზება გვაქვს, სწორედ აი ამ სასწავლო პერიოდის დაწყებასთან დაკავშირებით შეგიძლიათ მოიყვანოთ თქვენი მოზარდები და 6 წლიდან ზემოთ დაახლოებით 15-16 წლამდე და მოხდება უკვე სკრინინგი და იმ შემთხვევაში თუ საჭირო გახდება რაიმე პროცედურების ჩართვა, დაგეხმარებით, რომ თქვენი მოზარდის განვითარება სწორად წარიმართოს და არ გქონდეს მას რაიმე დისკომფორტი ან ტკივილი. მადლობა საინტერესო საუბრისთვის, მადლობა და ბევრი წელში გამართული პაციენტი და ადამიანები ტკივილის გარეშე მინდა რომ ყავდეთ. იყვნენ ზოგადად დედამიწაზე. მადლობა, წარმატებები.